მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ მის ნანგრევებზე ახალი კონფლიქტი წარმოიშვა, რომელიც ისტორიაში ცივი ომის სახელითაა შესული. Ამ სამხედრო და პოლიტიკური დაძაბულობის ფონზე საბჭოთა კავშირმა და ამერიკამ კატასტროფულად გაზარდა ბირთვული არსენალი. Საბედნიეროდ, ღიად დაპირისპირებაზე ორივე მხარემ თავი შეიკავა. Თუმცა იყო ერთი პერიოდი, როდესაც კაცობრიობა მესამე მსოფლიო ომის პირას დადგა. Კარიბის კრიზისი. Მსოფლიო ისტორიაში ატომური ომი აქამდე უფრო სავარაუდო არასდროს ყოფილა. 1949 წელს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა იტალიაში და თურქეთში ატომური რაკეტები განათავსა, რომლის მიზანი საბჭოთა კავშირის სამხრეთი ნაწილი იყო. საპასუხოდ 1962 წელს საბჭოთა კავშირმა კუბაზე საბრძოლო მდგომარეობაში მოყვანილი ასევე ატომური რაკეტები განათავსა, რომლებსაც უპრობლემოდ შეეძლოთ ვაშინგტონამდე მიღწევა. Ამავე დროს რუსებმა ჩამოაგდეს ორი ამერიკული სადაზვერვო თვითფრინავი. საბჭოთა ცნობების მიხედვით ამერიკელები დღე-დღეზე აპირებდნენ კუბაში შეჭრას, თუმცა მოვლენები სხვაგვარად განვითარდა. Არსებობს საკამათო, თუმცა საკმაოდ ბევრი, როგორც ქართული, ასევე უცხოური ცნობა, სადაც ვკითხულობთ, რომ კუბაში მყოფმა საბჭოთა სამხედრო საზღვაო ძალების ხელმძღვანელმა გიორგი აბაშვილმა, რომელსაც სარაკეტო სისტემასთან ყველანაირი უფლებამოსილება ჰქონდა მინიჭებული, დააყოვნა ამერიკის შეერთებული შტატების წინააღმდეგ ბირთვული დარტყმის გადაწყვეტილების მიღება და გახდა ერთ-ერთი ადამიანი, რომელმაც ცივილიზაციას თავიდან ააცილა დამანგრეველი მესამე მსოფლიო ომი.